Άμα δεν μπορείς να σου πει, θα το κάνω εσύ, το τι σου πει, πας στο βασικό μου. Κάτσε, κάτσε, κάτσε. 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 Κάτσε, κάτσε, პირველში ალბათ ახლავე ამ საჩივრის განუხრელ დატოვებას ეკინა გამოდინარე იყვნენ წარმომადგენლები ის ვინც არღვევდნენ ამ ფარულობას და ადამიან როდესაც კაბინაში შედიოდა ხმის მისაცემად ზეწოლას აღორცელებდნენ ეკინა გამოდინარე რომ ფარდასწევდნენ და აფიქსირებდნენ თუ ვის ხაზავდა ან რა ხაზავდა რა ის ეკინა გამოდინარე და მე ის დააფიქსირე აქვს თომაზე აზრი რომ ანა გაგვეფრთხილებია ის კომისიის თავმჯდომარე და კომისია ამასთან დაკავშირებით მიიღო გადაწყვეტილება რომ განხილვით დარჩეს საჩივარი ერთი მიზეზი ის რომ კონკრეტული ფაქტი არ არის მითითებული და არ ვიცით რას თამბაქ საქმე და მეორე ის რომ ნახან იყო უკვე ეს აღმოფხვრილი ეს პრობლემა შესაბამისად მეორეჯერ ამას სამხო კომისია აღკეთებს